მაცადე მე. ბიჭო, შენ ხო არ გავიწყდება აქა უფროსი რომ მე ვარ, ჰა? შენ ის ხო არ გავიწყდება ვინ დაგნიშნა აქ შენ უფროსად? ქალბატონო მზია. ახლა დროზეა მოღერღე რათა ხარ ცუდად თორე თუ გავიგე ხო იცი არ დაგადგება კარგი დღე. კაი ხო. უღმნო მზია და ეთო მაშანტაჟებენ. მოიცე კაცო, რათ გაშანტაჟებენ ან რითა? ნათულ, ვიხუმრეთ. მე იხუმრე არა? ფულზეც იხუმრე ქალო. ვაი, თითოეული ლაიქის თითოეულ ლარს ჩამირიცხავთ ქალო, გაიგე? თუ არა და მთელი ქვეყანა გაიგებს, რომ გიჟ დათუასთანა აი ახლაცა გავშენ მიწერ-მოწერა. აბა რას ამბობ ქალო? ხო იცი შენც რომ ეგა ტყუილია, ჰა? იგე გენაცველი, ხალხსა უხსენი და იმასა კიდე მოკელასა. ნანულ, გიყოფა ეხა მაიმუნობა და მე მგონი მაგარი საჭმელები გაგე. რა გოხარ სიძე? შენ კარგად შენა როგორ ხარ ბიჭო? სადა მე კარგი ამდენი ხარ შენ გენაცვალე შენა. შენ გენაცვალოს დედა შენა, შენა. ვერ გაუგო ევროპამა. სამშობლო ეძახის და ჩამოვიდა. იმ გენაცვალოს დედა, დედა მოენატრა ამასა, დედა. გოგი, გოგი, ერთი გადმაიხედე რა. აი, როგორც შენ არ გეძინა ხომე და გიყვარდა ძილი. აი ეგრე ზინავს ამასაცა. ხო იცი, კვიცი გვარზე ხტისო, ხო? ხო გაგიგონია, ხო? კარგი, ქალო, კარგი რა. დამაძინო ხო შეიძლება ცოტა ხან არა? რა მაიდგი ტრიბუნა ამ დილაუთენია, კაცო? რას ამბობ, შვილო? რა დილაუთენია? იქაცა ეგრე ზარმაცობდი? იქ ვინ მამცდიდა ზარმაცობა? დილის 6 საათზე წამაიშლება მთელი ოჯახი და დარბიან წინ დაუკან. ფიქრობდი ჩავალ სახლში მაინც დავიძინებ ნორმალურად მეთქი, მაგრამ აბა? მაცდი? რას ამბობ შვილო? როდის იყო აქა რომ 8 საათზე შენა ლოგიკში გამიჩერები ხარ? ადექი, დაიბანე ხელპირი, ხელები გაიქნიე, გამაიქნიე. მიხედე საქმესა. რა საქმესა? რა საქმესაო? არ უნდა მოძებნო არაფერი საქმე. მოვძებნი, ხო. აუცილებლად მოვძებნი. ოღონდ ეხლა ცოტა ხან დამაძინე რა. ახ. ადექი მეთქი შენ მაიმუნო შენა, ადექი, გადმოდი აქეთა. აი მე რა გინდა? მითხარი ერთი, რა ერქვა შენ ბოლო ცოლსა? ლიზა, ლიზი, ელიზავეტა. რა გინდა რად გამახსენა ერთი მაგის რა. აი მე გაღვიძი არა მაინც არ მაასვენი არა? მე რა გავაღვიძე, ეღვიძა. ერთი უყურე რა ებს ალაპარაკობს ერთი. მე რა ხო ეგრე იცის კაცო? ჩაი სხვა დაილევ. რა ჩაიდაო, ჩაი მიშველის ეხლა მე 6 ლიტრა ღვინო მაქვს თუ ხელ დალეული. სად აგდია შენი ქმარი ისე ვაიძინა? ხო, მაშ რას ამბობ? შენ თუ 6 ლიტრა დაილიე ის კიდე ნეხო დაიკლებდა. ეხლა რაღაცა საუზმეს გავამზადებ უცებ დაიცა. შენ კი გენაცვალე ჩემო დაო შენა რა. აი, დას უთხრა შენ კი გენაცვალეო და დედას კი არა. შენც გენაცვალე დედი, შენც. აი ეგეთი საჭმელი რო თავიდანვე გაგეკეთებინა რა, რვა შვილი უნდა გვყავდეს ჩვენა. ზოგი უნივერსიტეტში, ზოგს შვილიც უნდა ყავდეს და შვილი შვილები ჩვენა. მოარჩი კოლა წუწუნსა რა. ბიჭო, რასაც აღარ ეშველება, იმაზე არ უნდა ილაპარაკო. აი ახლა რაც შაგვიძრია, იმაზე ილაპარაკე. ო, შაგვიძრია. ხო ხედავ, წინ მიდის საქმე, წინ-წინა. შენა ცოტა. წნილისკენ ხო არ გიბიძგებს ორგანიზმი და თავბრუ ხო არ გეყვება ხოლმე ცოტა. მიდი მიხედე შენ საქმესა რა. რამე თუ იყო გეტყვი, ნუ გეშინია. მიხედილიცა მაგ და ჯანზეცა ვარ, ხო ვარ, კვიცივით აბა რა სიტყვი შენა. ო, ხარ, მაშ როგორ არა ხარ. მე მგონი ის დრო მოვიდა, აი ეჭვიანობა რო დავიწყო. გაი, ქალო, ჩემზე ეჭვიანობა. მაიმქავთან კარგად მიდიოდი. ქალო, ხო გითხრა არა რასაც მივდიოდი, კაცო რა. მერე ტელეფონზე ვერ დაურეკე. სალაპარაკო არა მქონდა. კოლა. კიდე ერთი აი ეგეთი შემთხვევა და ხო იცი არა გცადება ქოთები. არ ვიმსახურებ მე შენგან ეგეთ ეჭვიანობასა, წავედი რა დამანებე თავი რა. სად მიბრძანდები? აი ეს გადაღებები რა, ყოველდღიური რუტინა აღარ ჩამილია რა, მაგიდე დასვატინე რა, წავედი რა. ვინმე? ტომ კრუზი მყავს, შობელძაღლი ესა რა. ბიჭო, შენ ახალ კაცო, ა? რავი, გააჩნია ვინა გონი ვარ შენა. ე, გამოხოხებული შენ ხარ ბიჭო, მოდი გაკოცვა შენ ჯიგარო შენა როგორ ხარ ა ბიჭო? კარგა, როგორ ხარ შენა? რავი, არა ბიჭო რა. თუ ჩამოხვედი არ უნდა მნახო კაცო, ა? ბიჭო, პირველ შენ ხო არა გნახავდი, ეგრე ძალიანაც კი არ მიყვარხარ, ხო იცი? აი, შენ კი მოგიგარი შენა, წამო შამოში დავლიოთ, ა? მაიცა მუშაობს ეგ ისევ კაცო. მუშაობს რა, დაიკეტა თავიდან, აი ეხლა ისევ ახსნის ისა უქნომზია. დაიცა. ესე იგი უქმრომზია და მოგელა იმაში არის, ო რა, ვითომაც ცოლ-ქმარი და ეგეთი რა. წამო დავლიეთ, ა. მაიცა კაცო ოჯახის წევრები ვნახო წესივრად და მერე ვნახამ შენცა რა. მიდი და მოალ მეცა. ბიჭო, მაიცა კაცო, ქალების ამბავი როგორ იყო იქ, ა? ხო არ ჩამარცხვინე. შენ როგორ გონია რა? ვინმე დავაჩაგვრინებდი თავს იქა. ბიჭო, რა ქენი ახალი ცოლი ხო არ მაიყვანე, არა ძველს ხო არ ჩაურიგდი ვინმესა. მოდი რა უნდა წავიდე გავიყინე კაცო. მიდი ხო, მიდი მოვალ მეცა. შენი შენი ა. ა ბატონი, მზია, მენიუ კი, მაგრამ რა მინდა იცი? მეგრული სამზარეულო მინდა მე შევთავაზო ჩემ კახელ მოსახლეობას. ხო და ამიტომ რას ვიზავ, იცი? კვირაში ერთ დღეს გამიგე სამშაბათობით ჩემი ხელით გავაკეთებ მე ელარჯს და გებჟალიას. მე ბიჭო, ნეტა იკახელებს შენი ეგ ყველიანი ფაფა რა ჯანდაბად სჭირდება. რა გოგო შენ რომ ლაპარაკობ? რა არის ფაფა? მაგი არ გაგიგოს მამიდა ჩემმა თუ არა დაკარგავს საერთოდ გამიგე? ნეტა საიდან უნდა გამიგოს? აბა სად არის მამიდა შენი? სად არის? სად არის და აგერ არის ახლოში. მამიდა შენზე ახლოს არის. სენაკში ბატონი, ხო? მამიდა შენი მითქი არ არის ამერიკებში. ხო, კარგი, რაც გინდა ის აქენი, მაგრამ შენც არ შამიშალო ხელი, გაიგე? აი ცოტა სვეცკობები უნდა შევთავაზო მე აქ მოსახლეობას. პაჟალუსტი, კი ბატონი. აბა გამარჯობათ ხალხო. როგორ გიმარჯოს? რა ხდება? ხო არ გახსნილი ხართ ჯერ? როდიდან ჩამოვიტანო ხორცი, აბა? მე დაგირეკავთ, ემილ, დაგირეკავთ. ხო. ისა. რა იყო? ლიზი ექიმი ხო არ გინახიათ? ხო არ ჩამოსულა? კლინიკაში შავიარე და არ არის იქ. მე აბა ჩვენ რა ვიცით ბიჭო, ჯანმრთელი ხალხი ვართ აქ. ეგა, წადი და მარო იკითხე. იქ არა ცხოვრობს. ხო. ხო, მაგრამ მე რიდება იგრე ხო არ მივადგები სახლში არა. რა გირიდება ბიჭო, მოდი აქ ჩემთან. რა ქენი იცი? აიღე ერთი ბამბანიერი გამიგე? მარტინი და მიბრძანდი ისე, მიბრძანდი, ხო? თვითონ რამე იცი. ხო. ეს კიდე აქ მოვიდა კაცო? წავალ მაშა, კრუშკა სალომეს ბიჭსა სახაშლამეება უტან, მერე შავივლი. აბა, სულ კარგა მენახე. ხო, აბა ჰე, კარგად იყავი, კარგად. ზია, დღეს კოლა რას გადაიღებს ხო არ იცი? ვიცი, მაგრამ დამაცდი? კი ბატონი. მე გავალ მანამდე კოფეს დავლევ გამიგე? გინდა შენ კოფე? მიდი ხო, მაადუღე. მოგიდუღებ შენც. რა იყო, რით ვეღარ ადგა ეს ჩემი სიძე რა? მოვკვდი კაცო მშიერი. ჭამე შვილო, ჭამე. აქამდე რა ვერ აჭამ და უშენოთაა. ხო, რა ვიცი რა, როგორ გადაიდიოდა მაი უჩემოთ ლუკმა. წესია, კაცო, როცა ოჯახის ყველა წევრი ვიკრიბებით, ერთად უნდა დავწყდეთ და მივირთვათ. გოგია ეგრე გვასწავლიდა. მამეცი ეხლა შენ ითეფში. აი. ო, კარგია, კარგია. აჰა. ისიც გადმომიღე, ისიც. აი, ესეცა. აჰა. ო, ჩანგრევილა ყარაბუღაშვილები, თქვენი, ეი, თქვენი, ვინო გასკდა თავი, ა? რა სხივინი დასხმულია, ო, ვინ იყო ჩაღე? აბა, მაიტა, დილის მადლი შეგვეწიო. რა იცი, ბიჭო, გადამაყლაპე ერთი ლუკმა რა მოგივიდა, ეუზმოზე გაგონილა პირდაპირ აყი ჩასხმა. ვერ გავიგე, შენა გერმანიაში იყავი თუ ციმბირში, კაცო. ეუზმო რა უედურება? მიხო. ა? შენ რა ვინმე ხო არ იცი რომ დიდ მანქანა ან აქირავებდე, ან აი ყიდიდე, ჰა? აჰა, სიდედრო. ვიდეო წაიკონიტე. მე რავი მანქანისა შენ კიდე რა ჩაჭამე გული. ჯერ ეხლა არ ჩამოხვედი, გამოჩნდება რამე. რა, მუშაობა მოგენატრა ძალიან. კი, რატო არა რა? ხო და მაშინ გამამყევენ ნახში. ეგ ორ დაქლებულ რო უხდი ფულს და მკლავი გაკლია თუ მაჟა. წამამყევია, იმუშავე ჩემ და და. ეგ გაკლია ჩემ ბიჭსა, ეხლა ვენახში დაგიდგეს მოჯამაგირეთა. არა, არ გაუპლაყუნებს. ეხლა ეგეც დაამადლე რა. გააჩერე დედა შენი რა. კარგი ბიჭო, კარგი. არ მოგვბეძდათ ერთმანეთი ჭამა? რა კაცო საქმე რა? წამოგეყვანა შენი აღარი წოლი, გაიგე შენა. გადაიტან გაყურადღებას იმასი და გამანებებდა თავსა კაცო. მაიცა ბიჭო, სად უნდა წემე მეყვანა კაცო, ძლივ მოიშორე თავიდან რა. მაიტა თედო გამახსენე რა ერქვა იმ შენს ბოლო ცოლსა? ლიზა. ო, მოდი აი ამ ჭიკიდა. ჩემო მინდვრი ყვაილო, შენ გაგიმარჯვოს, შენ დაბადებით გალებსა. შენ გაგიმარჯვოს. მოიხარ. აა 1 4 5 წელი კიდე იყავი. აბა შენ დაგროვილ წოლივ გაუმარჯოს მთელ არმიასა. ე არის. გაუმარჯოს. აი დედა მოვა, კარგია, კარგია. ავედი ხარ. ვენახში და გამამყევ, გაატყვი ხელმკლავი რა. ჯერ აკლიმატიზაცია უნდა. შენა ეხლა ბოლო-ბოლო. დაისვენე დედა გენაცვალო შენ. მე ო, დაასვენე, დაასვენე. მოწმინე კარგად. აბა ჰე, რა ვიტყეთ, მიდი ჰა. ტყუილა ხო არ მოვედი აქ, მომამიშვირეთ კამერები, ყველაფერი ჩართულია. ვიტყეთ ჰა. ტაში, უყურე ამასა, დაეტიე შენმა და. მოტყუილა მომიყვანეთ კაცო, ჰა. ბიჭო, რათა ტყუილა, მოვა ეთო და გადავიღებთ რა. რას ვიღებთ, ჰა მოგე? ვიცი? არ ვიცი. ვაიმე მანიების იმედო რა დღეში ყავხარ აქ ქალებს? ბიჭო, ხო არ დავერიოთ ჰა? დავერიოთ? ო. დააგრევთ მე თქვენა, უყურე ამათა. წესი არა და. ე მოვიდა. ეგე როგორი გამოვაცხე. ეხლა კოხტა თამაზს ერთ ნაჭერს მოვჭრი ყავა და არაორდინალური რეკლამა გამოგვივა. უხეში კოლა და ნატიფი საუზმე. რას ამბობთ კაცო თქვენ? ყავის და ნამცხის რეკლამა უნდა გააკეთოთ აქ შამოში? მოიცა, მერე ისა რა ქვია, ნანულას ქვედა ბოლო ჩამავთვით და ტუჩები გამიკრასკეთ პამადითა კიდე, ხო? რა იყო რა, კაცები ნამცხვარს არ ასჭამთ? არა. თუ ჭამთ კიდევა ხათრითა. ხათრითო? უარს ამბობ გადაღებაზე. დიახაც. ხო და განთავისუფლებული ხარ სამსახურიდან. მოიცა კაცო, მე ამ ერთ ნაჭერზე ვამბობ უარს თორემ მთლიანად თუ დამიდგამთ უარს რა მათ მეიდებს, ო. ხო და ეგრე რა. ეგრე ხო. აი ხა დავალაგებთ ტექსტს, მე და ეთო და მერე გადავიღოთ. რა ჩემ უნდა დალაგება ტექსტს, აჰა. ვაიმე ეხა ნერვები არ ამიწეწო რა. წესერად იყავი ამა და დაგვაცადე. კაი ხო. შენ კი გენაცვალოს დედა, აჰა, შენა. აბა, რა გაგიმზადო საღამო ითინ? რა გენატრებოდა გერმანიაში, ბიჭო? რავი და აბა, ყველაფერიც მენატრებოდა. მაიტა რამე იგეთი გაამზადე, რომ მიხოსაც მე ემწვრივ. მაგი ჯაჯღანი ნერვები არა მაქვს. ეხლა ეგ ითვალისწინეთ კიდევა. რათა მყე ხარ შვილო, აი ეგეთი ბეჩავი, რათა? რაც არის ბეჩავი? არაფერი ბეჩავიც არ არის. წესიერი ადამიანი არის. ო! ვაიმე! თედო, ჩამოხვედი! რა ხო ხარ? რა არის, გამოგაგდე ესე? არა, კაცო. რო გვანაშების საქმე იქა, ჰა? ხო შიანათა. დილა კოლაკი უნახე ველაპარაკე, შენ როგორ ხარ სახლში როგორ ხარ? რავი აბა. ხო არ გაბრაზებს ეგ გვირი ეგა? გამაბრაზებს და ბიჭო, დაჯი ერთი. ხო. მამისმინე. რაქენ შაეგვეშოთასა? ვისა? ოციან შოთასა კაცო. მაიცა ქალო, და მაცადე. ვინ არის ოციანი შოთა? კაცო? მარო დედი რა ხდება? ბიჭო, დედა შენი უნდა ცოლათა, კაი მეღვინე კაცია, კაცო, გამიშ. ეხლა მაიცათ. მე ევროპებში ნავალი კაცი კი ვარ, მაგრამ აქ არ მავწგნე რომ იცოდეთ რა. მაიცა ქალო, არ უნდა მეთქვა. დედი. არ უთხარით. ვინ არის ოციანი შოთა? რა უნდა? ხო არ გაწუხებს? ხო არ გაბრაზებს? ხო არ უნდა რომ ვნახო და მიურმოურიო ეხლა. დაწყნარდი შენა შვილო. პასუხის გაცემა შენ ხო იცი რომ მე არ გამიჭირდება. შენ კიდე ვერ გააჩუმებ მაგ ენასა, ჰა? მე რა ვიცი, ქალო, მე მეგონა. წამოყავა დავიღოთ, წამოდი, ქალო. ხელი დაუსხი მდუღარე, რომ პირი დეეთ უთქვოს და ვეღარ ილაპარაკოს. აბა, მზათა ხარ? მზათა ვარ, ხო. ხო. პეტლიჩკა სად არის? აგერ არის, აი. ჩაიდე ჯიბეში. ხო, აჰა. აჰა. აბა. 1 2 ყოველდღიური დამღლელი რუტინის შემდეგ მე შემოვდივარ კაფე შამოში. ვუკვეთავ ერთ ნაჭერ ნამცხვარ ციოს სიზმარს, ერთ ფინჯან ყავას და აგრე ვისვენებ. მერე მობრძანდით შამოში და ხო, მობრძანდით შამოში და თქვენც გახდით შამოს ოჯახის წევრი, მისამართი. ფანრიანი გოგიას სახლთან ასახვევი, ხო და ზემო უბანში. როგორი იყო? აჰა, კარგია. ეთო, ერთი დუბლიც ხო არ გადაგვეღო? მოიცა გოგო, ლენტა აღარ ეყოფა ტელეფონში. კარგი იყო რა. ესეც კარგი იყო ბატონო და წინებიც კარგი იყო. სისულელეები იყო დაწერილი და ნარკვევი, იმიტომ რომ რა გვიჟე ხო, ყველაფერი კარგად ათქვი. აბა თუ გაჩუმდეს ეხლა რა. დაგვაცადე კაცო, ავტვირთავთ და ყველაფერი კარგად იქნება. აი ეხლა აქ წამოვა წყევლები და გინებები რა, მე ხო ვიცი რა. რას გეტყვი იცი კოლა? ხელოვნება ხო? მსხვერპლს მოითხოვს, გაიგე? და უნდა გავუძლო. მარტო მერად გავუძლო რა, შენც გაუძლები ჩემთან ერთად ა. კი ბატონი, აგერა ვარ და გავუძლებ შენთან ერთად. კარგით, კაცო, დაწყნარდით. ეგე ატვირთავს ეხლა ეთო და ნახეთ როგორი კარგი კომენტარები წამოვა. არა იტვირთა გოგო? დაიცა გოგო, ტვირთავ, მანამდე ყავა გამიკეთე. მოგელი ეთოს ყავა უნდა. ნე. რა ბიჭო. ამას უყურე შენ? წამედი მე რა. ვაიმე რა კარგია. ის ეხლა ევროპებში და იმაში ნაცხოვრები მე არა ვარ, მაგრამ როგორც ამბობენ, იქა არაფერსა გემო არა აქვს. გინდა ფორთოხალი გიჭამია და გინდა ნასკიო და ეგრეა. არ არის ეგრე. მე ეხლა ნასკი არ მიჭამია, მაგრამ ფორთოხალი იქაც კარგი იყიდება. მამატყუ ესე იგი აი დამპალი შალიკოს ცოლმა რა. ეტყობა ქალო ეგონა რომ წასვლას ჩავეხვეწებოდი. რა ჯანდაბა მინდა იქა მეეკა რა. წამიყვანოს. არაფერს არა აქვს იქა გემო რა. თუ აქ. უი მე არ ვიცი მოკლედ არა, მაგრამ აი აქ არა, ყველაფერი მადლიანია. ქალო, აგერ შოთასა რომ მოჰქონდა ხოლმე გოგრა ეთერასთვი და თავისი ბაღის, ვაიმე ქალო, იმ დღეს ვჭამე. აი ეგეთი გოგრა ცხოვრებაში არ მიჭამია რა. ევროპაში ეგეთსა გაჭმევენ. ხალხო, მაიტა ნორმალურად გამაგებინეთ რა. ვინ არის ეს შოთა? ვაიმე ბიჭო, რა ვერ გაჩუმე. მაიცა ქალო, აი ეგრე ძალიან თუ გიშლით ხელსა რა, საერთოდაც წავალ რა, უი. დაიცა ცოტა ხო, მაიცა და მაიცა, ეხლა წავა და მთელ სოფელს მაძდებს. ნანულ, დაიცა, დაიცა. ჭირი მაგასა, ჰა, ჭირი. დედი, ვინ არის შოთა, რა ხდება? არაფერიც არა ხდება. წავედი მე შვილო, წამოვწექი. აი თაბრუ მეხვევა ძალიან. წავედი. გაიხედეთ ერთი გარეთ. რა ხდება და ხალხი რას ლაპარაკობს ჩვენზე? წაიკითხე მან კიდე მესიჯებში. ვაიმე. წაიკითხე გოგო კომენტარები. დაიცა. დაიცა. კოლამ თუ ნამცხვარი არ აჭამა, მაგის ყველაყისა. ვინ ედეს მაგასა? მე რა ვიცი კაცო, დაიცა ზურა 58 იცნობ? არა. კაი კაცო, რა მნიშვნელობა აქვს? მიდი გააგრძელება, მერე რა წერია? რა ყავა და ნამცხვარი თქვენა ხო არ გაჟიჟინებთ? გაჟიჟინებს შენა. ვინ არის ერთი გეეცი პასუხი? კარგი, ახლა კოლა ხო არა ხარ, ხალხთან ჩხუბი არ შეიძლება. დაიცა. აფსუს ძველი შამო. რა კაი ხინკალი და სასისკები იცოდნენ. ახლა ეგ ყავა შამასხით ესეც მე ვარ? რვაგჯერად კაცის ნათქვამი? უარყოფითი კომენტარებით საქმეა მოგელ, ესე იგი აქტუალურია ჩვენი პოსტები. დადებითი წაიკითხე ბატონი, დადებითი თუ არის? რატო არა კაცო, აჰა, დადებითი ძალიანაც კარგი, კაცები ნაკლებს ილოთავებენ, ეგენი გაწყვიტო სჭირმა. ეგ დადებითი ვიწი. მშვენიერი კომენტარია. აჰა, გინდა ესა, დაიცა, კოლა ძალიან საყვარელი ხარ, როდის შევხვდეთ? ვინ აწერს მაგასა? გენა და 1978. გენა და მაგასა ხო? მე დაჩადე გოგო ეგა. ვერ წავშლი. უარყოფითათა ისახება გვერდის რეიტინგზე. არ მინდას მოვეგეთი რეიტინგი რა, წავედი მე დამანებეთ თავი რა. მე აღარ გინდა ჩვენთან მუშაობა? არა კაცო, მუშაობა როგორ არ მინდა. გადამივლის და იმას ვიზამ რა ქვია, მოვალ ისევა. ვაიმე ხვალ იქნება ხორციანი გავარეკლამოთ რაღაცა, აი არტალა რამე ისეთი ხო? თავი ვეღარ გამოვყავ კაცო, წავედი დამანებეთ თავი როგორც რა, დამანებეთ რა. არ არის ეს სასაცილო. სასაცილო ეს რაც ხდება აქა? მიყევი მაშინ შენცა. რა სადაც არ მივდივარ მე? გააგრძელე მიდი. რა არის ესა? ფუი მოგიტყვიმერებს აწერენ რა. დაგითხარით მე? მზრდელი ხალხი. რა უყოდ გოგი ბიჭსა? ძალიან ანერვიულდა იმ ოციანი შოთას ხსენებაზე და ხო იცი რომა ბიჭისთვისა მაინცა სულ სხვა არის დედა. რა იყო? დაეწიე მაგ ნანულასა და ბოდიში მოუხადე? მე ბოდიშები არა ისე კაცო გიჟიაო დამანებე ერთი თავი. არ დავინახო აქა მოსული, არც ეგა და მით უმეტეს კიდე ის ოციანი შოთა. მე ჩემი ბიჭის ნერვებად არ მიღირს ეგენი. კარგი რა დედა, პირიქით კაცო, გაიცნოს ეგ შოთა და გაიგოს რომ არაფერი თქვენში არ ახდება. რო? ხო, რა იყო, რო ის არაფერი არ ახდება, კაცო. რას ამბობ გოგო, ხო მაგაი ვამბობ. ისე ჩვენი ბრალიც არის რა. თავიდანვე ესე სიცილი უნდა მოგვეყოლა თედოსთვის, რომ რაც არის და რო არაფერი არ ახდება მართლა რა. მე სიცილ-კისკისის დრო მაქვს ეხლა მე, ა? ბიჭი დამიბეჩავდება, ვერ აიტანს ეგა მამინაცვალსა. გოგო, ერთი ორჯერ მაგ შოთამ რო ცირკში ან კიდე ზოოპარკში წაიყვანოს და ნაყინი უყიდოს, არ შეუყვარდება ვითომ? რო? რას მეუბნები გოგო? ჰა? ბიჭი დამიბეჩავდებაო, კალო. რეებს ელაპარაკო, ფეხებზე არა ეკიდია, იგე, წამოკოტრიალებულია უკვე და ხრინავს. ეს შენი მაიმუნობისთვის ძალიან წამოკოტრიალებულია, იმიტომ რომ დაღლილია და დარდობს. ხო იცი რა ხდება ეხლა მაგის გულში, ა? ო. ოჯახი შვილებო, არავინ არ ხართ? მიხო. მიხო. არ არის მიხო, არა. ვინ ხარ კაცო შენ? მე ხორც ემიკო. აიცა, შენ რა ის არა ხარ? თედო, ტრაილერი რო ყამდა. ო, მერე? შენ რა გერმანიაში არ იყავ? მერე? ჩამოხველ? არა, იქა ვარ ისევ. აღარ იტყვი კაცო რა გინდა? ხო. აი ის მაინტერესებდა. ლიზი ხო არ ჩამოვიდა მეთქი და. არა. მარტო კა ჩამოვიდა. საიდან გაგახსენდა ეგ დედა ეხლა, ჰა? რა თაგინებ შენა ბიჭო ლიზისა? რა ბიჭო? ჩემი ცოლია თუ მინდა შევაგინებ, თუ მინდა არ შევაგინებ. დაიცა ბიჭო, ლიზი შენი ცოლია. შენ საიდან გაიცნობ მაგ გამზრდელ? ვინ არის ბიჭო გამზრდელი? აი ეხლა ნავ შენა ჯიყას. ჰა? ვის აგინებდი? რა მოხდა ორივე? გაცელი კაცო, ჩოშმინ! გაადრაკე საქმე მართლა რა? რა ხდება? ლიზი შააგინა. იგია ბიჭო ვიღაცა ჩემ ცოლს თუ მინდა შევაგინებ, თუ მინდა არ შევაგინებ. რა ბიჭო? მიყვარს მეთქი ბიჭო მე ეგ ქალი. ჰა. ვირა ბიჭო, სადა ენახე ან რა იცი ვინ არის ლიზი კაცო? მოიცა კაცო, ვერ გავიგე. ორივეს ერთი ქალი გიყვართ. დასხეთ მაშინ ჰა, მიდით. რა ღვირილია რა არის რა არის კაცო? ხო. გიჯია ქალო ვიღაცა რა. ჩემ ცოლზე იძახს რომ მიყვარსო. რომელზე იო? ეგე რომელზე და ლიზაზე ბოლოზე. აი ვე! რა იყო მაროდეით, რა დაგვრცინი ხარ? თქვენა ხო, კაი, გაუგებრობა არის, მაგრამ კოლა, შენ რათ ვერ მიხვდი ვერაფერსა, რო? რო დამდგარ ხარ ეგერე. ამის ცოლსაც ლიზა ჰქვია და მაგის შეყვარებულსაცა და რა დაგიყია პირი? როგორ ვერ მივხვდი კაცო, ის არა ქვია. ანუ ესე იგი რა გამოდის რომ ემიკო ჩავიდა გერმანიაში და შაუყვარდა თედოის ცოლი ლიზა, ხო? რა მართლა აბუეტი ხარ კოლა.